მოგესალმებით ძვირფასო ინტერნეტ ტელემაყურებლებო. ეთერშია ინტერნეტ ტელევიზია PKTV.GE გადაცემა პოლიტიკა და სამართალი. მე გახლავართ ამ გადაცემის ავტორი და წამყვანი ბიძინა მესხი. ჩვენ დღევანდელი გადაცემის თემა გახლავთ 1990 წლის 28 ოქტომბერი, კონკრეტულად 1990 წლის 28 ოქტომბერს მომხდარი ერთი ძალიან მნიშვნელოვანი ფაქტი, რომელმაც შესთვალა ქართველი ერის ცხოვრება, მაშინ და ჩვენ დღევანდელი გადაცემის სტუმარი გახლავთ ისტორიკოსი ბატონი პაატა ჩიქოვანი. მოგესალმებით ბატონო პაატა და პირველ რიგში ჩვენ უნდა ჩვენ დღევანდელი გადაცემის მიზანია რომ შევახსენოთ საზოგადოებას რა მოხდა 1990 წლის 28 ოქტომბერს და შევაფასოთ ეს მოვლენა და ეს დავისაუბროთ ამ მოვლენის მნიშვნელობაზე. დიდი მადლობა უძველესათვის, მივესალმებით ჩვენ ამღვრებელს და ძალიან დიდი მადლობა კიდევ ერთხელ ვიმეორებ, რომ შევახსენეთ დღეს საზოგადოებას, საიდან იწყებოდა ყველაფერი, როგორ დაიწყო ყველაფერი და როგორ დავდექით დამოუკიდებლობის გზაზე. იურიდიულ ასპექტში ყველაზე მთავარია, საერთოდ აღნიშნეთ, რომ ეს დღე არის საწყისი საქართველოს დამოუკიდებელი საქართველოს პასპორტიზაციის, ესე ვთქვათ, შეიძლება ეს ტერმინის ვიხმაროთ, იმიტომ რომ სრული დამოუკიდებლობის და ბრძოლა ჩვენ ვიცით, რომ გრძელდებოდა 1921 წლიდან, სულიყვენ ადამიანები მის დამოუკიდებლობისთვის იბრძოდნენ და ბოლოს აი 28 ოქტომბერს იწყება იურიდიული პასპორტიზაცია, ჩამოყალიბება, გაფორმება იურიდიულად ახალი დამოუკიდებელი სახელმწიფოს. ეს მნიშვნელოვანი ფაქტია, რომ 9 აპრილზე ჩვენ ვისაუბრია ამ თემებზე, ეს როგორ იწყებოდა ყველაფერი, აი ამ ბოლო 80-იანი წლებიდან და როგორ მომზადდა თვითონ უზენაეს საბჭოს არჩევნები. და უზენაეს საბჭო. ესე იგი 99 წლიდან 9 წლის ბოლოდან იქნება ახალი პოლიტიკური გაერთიანება მრავალი მაგიდა. ბატონი ძველ გამსახურდიას ხელმძღვანელობით. იწყება გასაკვირია უშიშროების ძალების მიერ განხეთქილების შეტანა ეროვნულ მოძრაობაში. იქ ცალკე დაისვა საკითხი, რომ კონგრესი შეიქმნას და კონგრესის გზით წავიდეთ ჩვენ და არ მივიღოთ საბჭოურ არჩევნებში მონაწილეობა. ზოგიერთი უმეცარით ესაც იმეორებს, რომ ეს მაინც საბჭოური არჩევნები იყო. არა, ბატონო, თქვენიდან მაყურებელმა კარგად გაიგოს, რომ რამხელა ეს ჭკუა და გონება და პოლიტიკური ხედვა ჰქონდა ბატონ ძველ გამსახურდიას, რა ფორმით და როგორ ჩაატარა. პირველი თვითონ მაშინდელ საბჭოს ეთქვა უმაღლესი საბჭო. აი ამ საბჭოს მიაღებინა მრავალპიროტული არჩევნები დაანიშნინა და შესაბამისად მრავალპარტიულობას და ამის შეტანა და ამან გამოიწვია ის მომენტი, რომ არჩევნებს დაერქვა არა საბჭოური არჩევნები, არამედ დაარქვეს უზენაეს საბჭოს არჩევა. უზენაეს საბჭოს არჩევა. საქართველოს რესპუბლიკის უზენაეს საბჭოს არჩევა. რაც საბჭოთა იმაში ესეთ სახელმწიფო დღესაც არ ფიგურირებდა. რეგისტრაციაც არა იურიდიულ და არა სასამართლოში, როგორც უნდა ყოფილიყო საბჭოთა კანონმდებლობით. არამედ, რომ საბჭოთა კანონმდებლობა ამ ესეთ საბჭოებს და მრავალპარტიულობას არ ცნობდა, არ იცოდა. ეგეთი რამე იურიდიულად არ არსებობდა. 1936 წლიდან, აი სტალინის მიღებული კონსტიტუციიდან იქ ჩაიდო ერთი პუნქტი, ძალიან ეშმაკური. მეექვსე პუნქტი იყო ესეთი. პარტიის როლი განსაზღვრელია. აი ეს მეექვსე პუნქტი აი ამ ფორმულირებით იყო. ეს ნიშნავდა, რომ სხვა ყველა
სახელმწიფო სტრუქტურა, რომელიც არსებობდა, მას ემორჩილებოდა, აი ესე იგი პარტიას ემორჩილებოდა. პარტიის გენერალური მდივანი სტალინი იყო, პარტიასთან ერთი იყო, ხომეთი აღარ დატოვეს და აი ნახეთ როგორ ისე და აი ეს პუნქტი და ეს ის ყველა სახელმწიფო, ყველა სტრუქტურას უფრო მაღლა იდგა პარტია. არასაბჭოების ყრილობა, რომელიც ცოტა ხანი ქონდა, რომელიც ამისას გააუქმეს კომუნისტებმა, ბოლშევიკებმა ერთადერთია და დატოვეს აი ეს ფორმულირებით, რომ ხალხის შეეული, ეს უნდა ყოფილიყო, აი ეს არჩევნითი ორგანოა უმაღლესი საბჭო იმ კომუნისტების. აი არჩევნითი ორგანოს უფრო მაღლა პარტიის დიქტატურა იყო, პარტია იდგა და აი ეს ყველაფერი ზვიად გამსახურდია დაანგრია და მოსპო და ისე ლამაზად არ არისაც შეიძლება დაჯერება არც ის მხოლოდ ხალხის ნების გამოხატულებით მისი ხელმძღვანელობით აი მომზადდა ეს ყველაფერი ისე რომ იურიდიული კაზუისტიკა ყველაფერი გადაწონილი იქნა და გამარჯვებული იქნა ვერაფერი სამართლებელი დავა აი მის შესახებ ხო შეუძლებელია არ არსებობს ერთადერთი მხოლოდ აი დაბოღმილი ძველი ბოლშევიკები კომუნისტები და რუსეთის აგენტურა რომელიც რაღაცებს იძახდა რომ არა ჩვენ არ მივიღებთ და მივიღებთ ჩვენ სამხედრო კონგრესის არჩევნებს შევატარებთ აი იქიდან დავიწყებთ ამ მოკიდებულობას ზვიადი თქვა არა აი ეს ბალტიისპირეთის გზა არის სწორი ჩვენ უნდა შევქმნათ იურიდიული ბაზა ისეთი რომელიც ვერასოდეს ვერ შეგედება რომ აი კომუნისტებმა დანიშნეს არა იქ პირველი რაც შეცვალა ყოველ თქვით რომ უზენაეს საბჭოს არჩევნები დაერქვა შემდეგ საარჩევნო კომისიები შეიქმნა უზენაეს საბჭოს არჩევნების და აი აქ საბჭოში ხდება რეგისტრაცია დაემატა ჩვეულებრივ კომუნისტური პარტიის დროს საარჩევნო ორგანოებში ჩაჯდა ეროვნული მოძრაობის ხალხი ეს გარდაიქმნა საარჩევნო კომისია ჩამ დემოკრატიული სისტემით და აი ამ საარჩევნო კომისიაში რეგისტრირებული პარტიებიდან მიიღეს მონაწილეობა არჩევნებში კიდევ არჩევნები არ არის ეს საბჭოთა არჩევნები ეს არის სწორედ ახალი რომელიც გამოხატულება იყო ხალხის ნებისა და ზეგამსახურდიას ხელმძღვანელობით ეს უდიდესი აი ძალიან ისეთი ჭკვიანური პოლიტიკური ნაბიჯი იყო რომ ხო ამბობ რომ აი მე აღიარეს აი ირაკლი წერეთელმა ხო როდან ნათაძემ სხვა მე აღიარეს რომ ეს კონგრესი მართლა შექმნილი იყო უშიშროების ძალების მიერ ტრის მიერ და ეს დაპირისპირება იქ დაწყებული შემდეგ სამოქალაქო რა რუსეთ საქართველოს ომში გადაიზარდა 1991-12 წლების მაგრამ საფუძველი იქ იწყებოდა და ტარდება არჩევნები ტარდება არჩევნები და ერთი წუთი შეგაცნოთ მაშინ ერთ ფაქტსაც რომ 90 წლის მარტში თორცდების იყო 9 მარტი მაშინდელმა საქართველოს ხელმძღვანელობამ გუმბარიძე მიიღო დადგენილება რითაც აღიარეს საბჭოთა კავშირის მიერ საბჭოთა რუსეთის მიერ საქართველოს ოკუპაცია და გამოაცხადა თავი ათვით მათ სამართალ მემკვიდრედ რაც და ეს იყო კიდევ ერთი საფუძველი სამართლებრივი იმისა რომ დანიშნულიყო არჩევნები და მას საბჭოთა არჩევნები ტერმინი სამართლებრივად რომ მოსვარებდა. დიდი მადლობა, ძალიან საინტერესო ფაქტია. ხო, და ეს როგორ ტარდებოდა, რა ფორმით ტარდებოდა, პერმანენტული შიმშილობები და აქციები ტარდებოდა და თვით იქ დეპუტატებში უმაღლესი საბჭოს დეპუტატებშიც კი იმდენად ძლიერი დაწოლა იყო სამართლები მართალისთვის სიმართლის ის რომ ვერ გაექცეოდნენ ამებას და იმ საბჭო იმ უმაღლესმა საბჭომ კი მიიღო მაგრამ აი ზუსტად ვერასდროს რომ აღიარება ანექსიის და ოკუპაციის და დაპყრობის აღიარება უკვე ჩვენ ხვდიდა არასამართლებელი მემკვიდრე საბჭოების ისინი კი იყვნენ არამედ ჩვენ სამართლიანი მემკვიდრეობა უკვე 1918-21 წლების დამოუკიდება საქართველოს და გადავედით. ეხლა იქ რა ხდება იცით კიდევ რომ აი 14 ნოემბრის პირველი სესია ხო? ცოტა გადავიჭერით ხო პირველი სესია აღმმნიშვნელოვანი სესია. იქ ზუსტად ეს ფორმულირება დადგა რომ ჩვენ პირველ ჩვენ ვაღიარებთ ხო? ვაღიარებთ
1918-21 წლის კონსტიტუციის მემკვიდრეობას და რასაკვირველია თავის თავის ანექსირებული, ოკუპირებული საბჭოთა ხელისუფლება ასე მეგობრებო არ თქვა რა. ვიღაცა ვარსა დავასახებ, მაგრამ დღეს კიდე ვიღაცა აცხადებს, რომ შრომელი ხალხის აჯანყება იყო და ოკუპაცია, ანექსია არ იყო, ეს ტრაგედიაა რა იმ ადამიანის რა და აი ქართველი გაუნათლებელი საზოგადოების რომელმაც აი ეს 25 წელიწადი 20 რამდენი წელი გამოდის ხო 23 ხო აი 25 წელი 90 წლიდან სამწუხაროდ აი ამ ხრი პოლიტიკურ ვაკუუმში და ჩვენ რო გადაშალოთ ისტორიის სახელმძღვანელოები იქაც თქო ჩამოყალიბებულა და კარგად არ არის სკოლის სახელმძღვანელოებს ანუ ბავშვების გაუნათლებელია ამ თვალსაზრისით რა ამ კუთხით ეს ყველაფერი რასაც შევსაუბროთ ხო, ეს უნდა იცოდეს ქართულმა ხალხმა და ეს უნდა ისწავლებოდეს, ეს უნდა იცოდეს რა გზებით, რა ფორმით, როგორ მიდიოდა პოლიტიკური ბრძოლა იმპერიულ ძალებთანაც, შინიდანაც, იყო შემცდარი ადამიანები, რომლებიც გულის სული საქართველოს მაგრამ ზვიადი პიროვნულად აღიზიანებდათ. და ისეთი სუბიექტური მომენტები იყო, რომელიც წლების მერე, ვის მართლა ალალი იყო და გულმა დაინახა და თქვა, რომ ეს მაშინ ასაკეთებს ძალიან საინტერესო ინტერვიუ გქონდა ბატონ ნოდარნაცაძეს და გული მწდება რომ შეკაიკაცო 25 წლის წინ რომ 25 წელი დაჭირდა რომ გეღიარებინა და გეთქვა მაშინ უნდა გეთქვა სანამ ეს ომი დაიწყებოდა და ხალხი დაიხოცებოდა მაგრამ რო თქვა მაინც კარგია რა და მაინც დადებითი მომენტია რომ აღიარა და მარტო მან არა რომ წერეთ ემას და სხვა პოლიტიკურმა ისეთმა ლიდერებმა რომლებიც შემსწრები იყვნენ მაშინ და ვერ განსაზღვრეს სწორად ხო ადამიანური მომენტი ხო ისე არავინ არ ამას რა და აი ეს იურიდიული ბაზა მომზადდა ტარდება არჩევნები და ზვიად გამსახურდია იმარჯვებს 91 დეპუტატი გაგავს სიით კომუნისტებს 44 გასწორ მაჟორიტარებში 53 ყავდა გვალმაგიდას და 17 კომუნისტებს ეს ესე იგი 70 წლიანი მმართველობა 70 წლიანი მმართველობას კი არის ეს 83 წელს ოქტომბერში ოქტომბრის ბოლოს ზუსტად 83-ის ოქტომბრის ბოლოს ხო 30 ოქტომბერს თუ ავსდები შევალაძემ ჩაატარა რუსეთ საქართველოს მობის 200 წლისთავის აღნიშნული ღონისძიება პარადი ახლა საქართველოს მეტი გამოიყვანა პარადები ტარდებოდა ქალაქებში იმაში რომ აი ჩვენ ესეთი ძმები ვარ ჩვენ სიყვარული აი ჩვენ ეს 7 წელი გადის და ძირს რუსეთის დამპალიბერია და აი ეს ხალხი ხო უმეტესი ნაწილი ხო იღებდა იქ მონაწილეობას არა ხო და აი ეს ხალხი ზუსტად ეს ადამიანები საქართველოს მოსახლეობა გამოდის და გასაძლევს დამოუკიდებლობას აღიარებს ოკუპაციას ანექსიას და ამბობს კომუნისტურ ხელისუფლებას შვიდობიანი გზით პირველი მრავალპარტიული არჩევნები საქართველოში ეს უდიდესი ისტორიული მოვლენაა ძალიან დიდი მნიშვნელობა და როგორ მაცლებია იქ 11 იყო სახალხო ფრონტი 2 იყო თვალსდები რაღაცა ისეთი აღარ მახსოვს სახელწოდება ისეთი და 1 იყო რუსთაველის საზოგადოებიდან აკაკი ბაქრაძე ხო და დანარჩენი აი ამ ხელა 1% ხო 250 დეპუტატი იყო 250 დეპუტატიდან 123-124 ვალი მაგიდა დანარჩენები ეს პატარ-პატარა რაიონებიც ესე მოყოლეს მთავარი ხმის კომუნისტები იყვნენ და როგორც მიღებულია მათ ყოველთვის ეს თამაში იყო რომ რასაც სიტყვა და გამსახურდია ემას ზედადერთი აკაკი ბაქრაძე და ნუდანაძე იყო რომლებიც მაინც უპირისპირდებოდა და იქ სხვა იმას მოვიდა სანამ მეორე ეტაპი არ დაიწყო უშუალოდ შეგზავს თვითონ უზენაეს საბჭოში გვალმაგიდაში სეგზავნილების ჯანგი რომელიც პირდაპირ მოსკოვიდან იმართებოდა და მათ დაიწყეს როდესაც ყველა იმედი გადაეწინათ და დაკარგეს იმედი რომ ზვიადის მართვა შეიძლება და ზვიადის დამოუკიდებლობის აქტი მიიღო შექონდა ამაზე ძალიან კაი გადაცემა თქვენ სტუდიაში და
რომ 91 წლის 9 აპრილის დამოუკიდებლობის აქტი მანამდე, ხო? მანამდე აი 14 ნოემბრის სესია. ეს თელი აი როგორ დელიკატურად, როგორ მართლა უმაღლესი პოლიტიკური კულტურით, ხო? აი ეს აღიარება, რაც ჩვენ თქვით, სამართალო მემკვიდრეობა, შემდეგ გარდამავალი პერიოდის გამოცხადება, რომ ზვიადი იცის გზნობს, რომ იქ კიდე სხვა რეფერენდუმი მოდის და ნახეთ, თვითონ კი არ აწვება, ხო? აი ეს ზვიადი ებრძოდა იმპერიას. და ეს მგზები და მეთოდები სწორი იყო და თავიდანვე ეს გამოსვლა და დამოუკიდებლობა კი არ გამოაცხადა. გარდამავალი პერიოდი რატო? რომ ხალხს სული მოეთქვა. ხალხს სული მოეთქვა და ხალხს დაეწყო დამოუკიდებელ სახელმწიფოში ცხოვრება. ამას ეს არ არის, რა გამოვაცხადეთ. მაინც დანეკმუნებიდან გამოსვლა 40 წელიწადი დაჭირდა. ჩვენ 25 წელიწადი მიგვის და ზოგადად ჰქონდა ეს მომენტი, რომ იგზნოს ხალხმა შვება, მიიღონ ისეთი კანონმდებლობა, ისეთი ბაზა შეიქმნას, რომელიც მატერიალურ-ტექნიკურ ბაზას გააძლიერებს დამოუკიდებელი საქართველოში და ხალხს მისცემს, რომ შენ საკუთარ ქვეყანაში ცხოვრობ და ამ ქვეყნის შვილი ხარ. და შენ ბედნიერი ხარ, რომ ამას მოესწარი და ეხლა მხოლოდ შრომა და ჯაფა გიწევს, ძალიან მძიმე, ძალიან რთული, იმიტომ რომ გიკეტას მოსკოვით, ხო, ფინანსურ წყაროს, შენ მანძილზე ხარ მიბმული, ახალი ფული არ აგავს და ეკონომიური მექანიზმები, ეს მარტივი არ არის. ხალხმა მისცა ამას ხმა, მაგრამ ტერმა დაიწყო, რომ დაიწყო თავისი მოქმედება და თავისი მუშაობა, ხო? და ეს იქნებოდა ხვიდა ეკონომიურ და პოლიტიკურ რთულ სიტუაციას ძალიან რა. ამის გადალახმისთვის საჭირო იყო დრო, ეტაპები და ზოგადად გამოაცხადა გარდამავალი პერიოდი. ყველაფერი ისაც 14 ნოემბრის სესიაზე იყო, კიდევ ეს იყო აი პოლიტიკურად უმაღლესი დონე. იმიტომ იყო რომ გამსახურდიას, ხა აღარა გამსახურდიას. ამერიკის კონგრესმა დრო შეაუწია. დღეს რატო არ ამბობენ ამას? და გარდა ამისა, მართალია უკვე ომი დაწყებული იყო, მაგრამ ამერიკამ ცნო 25 დეკემბერს. და აი ამ ყველაფრის ამის გამო, რაც ზოგადად გამსახურდიამ გააკეთა. და დამოუკიდებელი სახელმწიფო. დაცრავად ბატონო პაატა, ახლა რეკლამა ეთერში და შემდეგ გავაგრძელოთ საუბარი. PKTV.GE-ის რედაქცია გადავიდა ქალაქ რუსთავში, რუსთაველის ქუჩა 30-ა, ეგრეთ წოდებული ქიმიკოსების კულტურის სახლის შენობაში პირველ სართულზე. დაგვიკავშირდით ცხელი ხაზი 032 2 18 25 19 577 40 83 82 568 98 36 ჩვენი ელექტრონული მისამართია info@pktv.GE პრესკავკასია mail.ru ქვედატირით Facebook-ის მისამართი პრესკავკასია.GE და PKTV. Თვითონ მეგობრებო, ბრუნდებით პირდაპირ ეთერში და შეგახსენებთ, რომ ჩვენი დღევანდელი გადაცემა ეხება 1990 წლის 28 ოქტომბერს და ვინც არ იცის და არ ახსოვს ეს დღე, შევახსენებთ, რომ 1990 წლის 28 ოქტომბერს ჩატარდა პირველად და უკანასკნელად საბჭოთა კავშირში პირველი ეს იყო მრავალპარტიული არჩევნები, რომელშიც გაიმარჯვა მაშინ მრგვალმა მაგიდან პოლიტიკურმა გაერთიანებამ მრგვალმა მაგიდან ბატონ ზვიად გამსახურდიას მეთაურობით და ეს იმდენად უპრეცედენტო მოვლენა იყო მაშინ, რომ მთელი სამყარო იყო გაოცებული და ამ მოვლენის გამო. და ჩვენი დღევანდელი გადაცემის თემა არის ამ მოვლენის შეფასება და მნიშვნელობა, რომ განსაზღვროთ ქართველი ერის ცხოვრებაში, რამე თუ 1990 წლის 28 ოქტომბერს დაედო საფუძველი ჩაეყარა უფრო ზუსტად, ვთქვათ,
დამოუკიდებელი საქართველოს ახალ ცხოვრებას. და ბატონო პაატა, თქვათ გავგრძელოთ საუბარი თემაზე. ჩვენ შევჩერდით ძებასო მაყურებელო აი ფაქტზე, რომელსაც ახლა რატომაც აღარავინ აღარ ახსენებს, რომ ზვიად გამსახურდიას, ზუსტად პრეზიდენტ ზვიად გამსახურდიას, აი ამ პოლიტიკური ძალიან ძლიერი ნაბიჯების და გამჭრიახობის და გონების და ყველაფერ აი ამის გამო ამერიკის კონგრესმა მის სასახელოდ აწია დროშა. დღეს ამას ეს იყო ყველაზე დიდი დარტყმა რუსეთისთვის და რუსეთში ყოფი ქართველებისთვის, რომელმაც პირდაპირ ზუგში მახვილად მიიღეს ეს ამერიკის ნაბიჯი და ამუშავდა მთელი მექანიზმი. პირველი ვინ? უნდა საქართველოში მონახულიყო ადამიანები. უნდა მონახულიყო აუცილებლად გამსახურდიას გარემოში. ის რაც ვის ჩანერგილი ყავდა და ის ვის გასულება შეიძლებოდა. ან უბრალოდ გადაბირება მოსყიდვა. იმიტომ რომ როდესაც ეს ყველაფერი მზადდებოდა მაღალი მაგიდის შექმნას, დღეს შეიძლება ამის თქმა და აუცილებელიც არის, რომ აი 99 წლის 9 აპრილის შემდეგ 99 წლის უკვე შემოდგომიდან, ხო, როცა სახალხო ფრონტი შეიქმნა, მაღალი მაგიდა ძალიან ბევრმა ისეთმა ადამიანმა, რომელსაც ცხოვრებაში არ უფიქრია და არ უოცნებებია დამოუკიდებლობის და ერთი ნაბიჯი არ გადაუდგია, რაღაცა ზოგმა ავანტურის განწყობით ეს მოსულა პოლიტიკაში. ზოგი შეგზავნილი, ზოგი კარიერისტული პოზიციებით და ეს დამოუკველია, იმიტომ რომ ფულზე ყოველთვის გაიყიდება და თავმდებაზე ყოველთვის გაიყიდება და უამრავი ისეთი შემთხვევითი ადამიანი მოხვდა, რომ ფაქტობრივად ზვიად გამსახურდიამ გაიმარჯვა. და ზვიადს მისცა ხალხმა ხმა. ეს მაშინ იმ პერიოდში მისაღები მოვლენა იყო, იმიტომ რომ ის უნდა დამარცხებულიყო საბჭოთა იმპერიას, საბჭოთა საქართველო უნდა დამთავრებულიყო და ახალი ეტაპი დაეწყო. მაგრამ გუნდის მე ერთ-ერთ ინტერვიუში გროზნოდან ზვიადი თქვა, რომ რამ ეკნაო, ხუთი თითი მაქვს ხელზეო. მე საიდან მომეყვანა ეს ადამიანები? და მართლაც ამ 91 დეპუტატიდან და 26 მაჟორიტარიდან ძალიან ცოტა დარჩა დღემდე ერთგული. პირიქით, ის ვინც მაშინ ძალიან აქტიურობდა, დღეს აღმოჩნდა გიორგის პარტიაში და აღმოჩნდნენ შევარნაძის დანიშნულ არჩევნებში, აი კაკო ასათიანი და ტრადიციონალისტები, რომლებიც ერთ-ერთი ძლიერი დასაყრდენი იყო, უცებიგი გადათამაშდნენ, ესევე ვაჟა ადამია, ხო, იმის რა ქვია, კოსტავა საზოგადოება, რომელიც სამხედრო ძალითაც და ყველაფრით ძალიან ძლიერის იყო, აღმოჩნდა პირდაპირ შეკრულები და შეთანხმებულ თამაშს თამაშობდა რუსეთთან. და კიდევ ისიც არის გამეთვალისწინოთ, რომ გაიქცნენ, მოამზადეს, აი ზუსტად დროშის აწევასთან, რომ იქ ევროპაში უნდა გაეტეხათ სახელი აუცილებლად და ამერიკაში უნდა გაეტეხათ სახელი. ამიტომ ეს ჭორები, რომ ზვიადიზე, რომ დიქტატორი იყო, ეს იყო, ეს და 24 რეზოლუცია მიაღებინეს. ჩავიდნენ ჭანტურია, სარიშვილი და სხვათა შორის ასევე ქარტია, რომელიც შედიოდა ამ იმაში ჯგუფში, რა ქვია, მგალბაგიდის წევრი იყო, ხო, ისინი ჩავიდნენ და იქიდან დაგმეს, რომ აი ზვიად გამსახურდია დიქტატურისკენ მიისწრაფვის და ის ამას ამყარებს. ეს არის პოლიტიკური თამაში, რომელშიც რუსეთიდან მოდის დავალება და იქიდან ხორციელდება, ხო? აი თქვენ ნახოთ მე ორი სექტემბრის აქტი თვითონ ეროვნულ-დემოკრატიული პარტიის წევრი ალახაძე ყვება, ეს ფილმშიც არის ნაჩვენები და იქ ინტერვიუში ამბობს, რომ სარიშვილი რო ჩამოვიდა მოსკოვიდან, მოსკოვში ვისთან იყო? შევარნაძე ვინ იყო, ვინც დამოუკიდებლობას არ დაუჭირდა მხარი და მის წიგნში წეს თვითონ, რომ აი რეფერენდუმზე მე საბჭოთა კავშირის დავიდე, ჩემი საბჭოთა კავშირი, ჩემი საყვარელი, ეს საბჭოთა კავშირი აქვს დაპყრობი იყო. და ამ საბჭოთა კავშირში ამდენი ქართველი პატრიოტი დახოცა. და ეს ადამიანი ამასაც ჩადიხარ. და მისგან იღებ წვანეშუს და ამბობს პირდაპირ, რომ ჩამოვიდა სარიშვილი, ჩამოვიდა მოსკოვიდან და გვითხრა წვანეშუქია, შეუტიოთ, დავიწყოთ. და აი ყველა სხვადასხვა მეთოდებით შიგნიდან და მე ეს უნდა ეთქვათ, რომ აუ ცით მაღალი მაგიდა დაუპირისპირდა ერთმანეთს. თო ჩვენაშუაში ვარ. აი ამაზე მე მახსენდება ისტორიული პარალელი, როდესაც კაპიტანი იაზიკოვს
ეკატერინე მეორე წერს, რაც დაინახეს, რომ ერეკლე მაინც რაღაც ქართული ხალხის გამაერთიანებელია. პოლიტიკურად სუსტიტუცია, მაგრამ მაინც ისახიებს და ერეკლეს მოცილება გადაწყვიტა ეკატერინე. მაგრამ როგორც ეს იაზიკოს აუცილებლად მონახეთ ქართველები და მათი ხელით, რომ რუსული კვალი არ გამოჩნდეს. გადის 150 წელი თუ 200 წელი, ხო? და 200 წლამდე, ხო? და იგივეს რუსთავაზე ქართველების პირდაპირ ხედავ. და აი ეს ნაბიჯი ხო, საგარეო პოლიტიკაში რომ იქ სხვა იმაში რომ იქ ჩადიან, იქ იღებენ პრაღაში რეზოლუციას, სოფლიოს ეუბნებიან, რომ აი ჩვენ ზვიადი მოვიყვანეთ, ან ჭადურიას არა, ხო? და აი ამ ქართულ 91-ს. და ქართულ 91-მა მე შეორგანიზდა ძალიან ბევრი ბონუსები მიიღო, ფული, კარგი ცხოვრება, ყველაფერი. ის დაფოცილი ბიჭები, ჩაბარებული აფხაზეთი. აი ეს სისხლის გისაზეა, ხო? აი ამის დავიწყება შეიძლება, ვიდეს კარგად იცოდეთ, ხო, ხალხმა. აი როგორც კი დაიწყო კონგრესის დროში დაწევა, ზვიადის გაპრეზიდენტება, დამოუკიდებლობის პასპორტის ჩამოყალიბება შექმნა უკვე, დამთავრდა ყველაფერი, დამოუკიდებლობა და იმას ემზია დღესაც. აი იმდენად ჭკვიანური და შმერკული ნაბიჯები გადადგა და ამაში აჯობა, მაშინ რა უნახდა? მაშინ მხოლოდ ფიზიკური ლიკვიდაცია. ფიზიკური ლიკვიდაცია 200 წელიწადი აქვს რუსეთში შემუშავებული და მეტიც აი ეს მეთოდები და ფორმები თუ სად როგორ მონახოს გამცემი მოღალატე, მე ის დააფინანსოს და მე იმ ყველაფერი იმას გადააბრალოს. და თქვა რომ ჩვენაშუაში ვარ. აი ისინი და ეს ხდება. ძალიან მნიშვნელოვანია აი ჩვენ თქვი 14 ნოემბრის სესია და შემდეგი სესიები, აი დამოუკიდებლობის რა კანონები იქნა მიღებული და გინ სოციალური მხარე, გინ ეკონომიკური მხარე, მაგრამ ზვიადი არ ჩქარობდა და ამბობდა რომ უცებ ხელოვნების დაშლა და პრივატიზაციის დასაწყისი ეს გამოიწვევს ქონების დატაცებას. ჯერ ხალხმა ეს ყველაფერი უნდა კანონი უნდა შეიქმნას და კანონის შემდეგ, ხო? კანონის შემდეგ ის მექანიზმები უნდა შეიქმნას, რომ ეს ყველაფერი ვიღაცა გარკვეული ერთი ვიწრო ადამიანების ვიწრო კლანის ხელში არ აღმოჩნდეს. რომ ეს ქონება, რომელიც ამდენი განმავლობაში შექმნილი იყო, ის თანაბრად მერე გამოხდა. აი, ზუსტად ისინი, ვინც ემზოდნენ გამსახურდიას, რომ აი, კოლმეურნეობა არ დაშალა საბჭოთა გამსახურდია, შეიძლება საბჭოთა ყოფილიყო და კომუნისტი ყოფილიყო, ხო, მაგრამ უნდა დააბრალო, რომ ხალხი აღყვეს რა. და თქვენ ნახეთ რა კანონებია მიღებული, ხო? და როგორ ამზადებს ამ პერიოდს, რომ პრივატიზაცია არ მოხდეს, რაც მოხდა რუსეთში, რაც შედგა საქართველოში, რომ ბანკებს, ფულს, ყველაფერს როგორ უფრთხილდება და ყველა კაპიქს და ასლან აბაშიძეს გაჩუქარი მერსედესი დადისო. ის თვითონ და სახელმწიფო ხარჯით კი არ იყიდა. ეს ის თავის უფრთხილდებოდა და ბოლო პრეზიდენტო დონირებულმა გადაში უნდა ყოფილიყო სამდენი წელი ყავს. და ერთადერთი გზა რჩება ზვიადის ლიკვიდაციის. ვის დაავალებენ? ქართველებს დაავალებენ. და ხა ეს ხო იციან. და მაშინაც იყვნენ ისეთი ოფიცრები უშიშროების, რომლებიც ზვიადის ყველაფერ ინფორმაციას ეუნებოდნენ. მიუხედავად იმისა, რომ აი მათ უფრო განსაკუთრებით ის ადამიანები, ვინც დაზვერვაში მუშაობდნენ და ვინც ძალიან კარგად იცოდა, დაზვერვაში საზოგადოებრივ მუშაობდნენ. საზოგადოებრივი ადამიანი იმუშავებენ. უდას ხეში ვეღარ დააჯერებო, საბჭოთა წყობილება კარგია და ის კაპიტალიზმი მპება. ხო? ეს მომენტებიც იყო, ამიტომ ისინი დაუდგნენ ზვიადის და ყველაფერი უთხრეს და ის მასალები და ყველაფერი მიდიოდა, მაგრამ აქეთ ისინი ზეწოლის ქვეშ იყვნენ. რა მინდა აგებს მაგრამ იყვნენ ადამიანები, რომლებიც თვითონ გამსახურდიას აქვს. თქვენ რომ ჩვენ ოფიციალურ ინტერვიუში იყვნენ ადამიანები, აგებს რომლებიც მას ეხმარებოდნენ, ხო? ამიტომ ამის დაგეგმვაც არ შეიძლება. ეს გასაგებიც არის, რომ ესენი დადგენ და ის ვიდეო, აი, უფროსობა ანეკდოტია, პარადოქსია და აგენტურა, ხო? აგენტურა არა. ის გასაცნობლის გუმბარიძე მუთხარ, რომ მე გენერალი ვარ, აგებს დაგეთ შენახავ რა. ხო? ეს ყველა დონეზე, გუმბარიძე ყველა დონეზე ესია. და იქ იყვნენ ადამიანები, რომლებიც ეუნებოდნენ, ზვიადი გამოდა თქვა, რომ ჯერ სესიაზე, ხო? გასაკეთებო ხალხო. მოყვებაო ამასო, ხო? მოყვება ომიო. ომის მერე საქართველოს და ეზო დაუპირისპირდა ერთმანეთს, მეზობელი მეზობელს და გაიძარცვება ეს ამხელდაქონება და ამისთვის მიდის ბრძოლა, რომ საქართველოს ეკონომიკური მეხაზი დაანგრიონ და ეს ბიუჯეტი შეხლა და შეჭამო. რატო? რამეთ პოლიტიკური ამოცანა ხორციელდება. რატო არ უნდოდა რუსეთს
დახმარებოდა ელექტროს და გაზიარებული იყო. თუ მისი განადგურება უნდა. გესმით? რატო აქეზებს რუსეთი 200 წლის ადრე ომარ ხას და 1795 წელს ახტარის საბადოებს ეცემა და აუხრებს, რატო? იმიტომ რომ ეკონომიკური მექანიზმი გვეწყის ფული იჭრება. აქაც ყველაფერი იგივე მოხდეს, რომ საქართველოს ეკონომიკა გამოიფიტოს. თქვენ მიეთ დანიშნავთ მთავრობას, რომელსაც ბიუჯეტი შეაჭრევინე. ისინი მარტო ფულისთვის არიან. იმათ ქართული სისხლი, გენის ისტორია არა აქვს და არჩენება ქონდეთ. ესენი არიან მონები, რომლებიც კუჭის გადადგას თვითონ მოსეს აუჯანყდნენ ამდენჯერ. და რასაც დავებოდენო, ჩვენ ეგვიპტეშიო ხორცის თუხთუხა ქვაბებთლების ვისხედითო. ქვაბებთან კარგად ჭამდითო, მე რა მონები ვიყავითო. შენ მინახარო. მოსეს ასტიკად გაუსწორდა, მაგრამ ის მოსე იყო და ეს ვერ გამსახურდია ვარდები მესულობდა და სულ ეძებდა, იცით, აი, სულ ეძებდა. სულ ეხლა წებოდა უზენაეს საბჭოს ესეების მოხმები ნახე. რომ ხალხო გამოხვის და საქართველოს სამშობლო გიყვარდეს. ყველაში უნდა დაინახა, რომ ქართველი და პატრიოტი ადამიანი, მაგრამ ალბათ ეს ერთადერთი ყველაზე დიდი შეცდომა იყო, რომ ასეთი ნდობით იყოს და სულ ეგონა, რომ კი ვიცი ეს რომ აგენტია. იმაზე ეს თქვა, რომ ისო კრესკის ვერ მოესწროვა, თორე კრესკის ბრენდელი აგენტი იქნებოდა დღეს პოლიტიკაში და ძალიან ბევრს ლაპარაკობს ფოთაშორის. იმის მაშინ თქვა. ზოგ გამსახურდია. ხო, აწარმოო კრესკის ვერ მოესწროვა. რა თორე მაგ გოიწის იუმორი ქონდა საოცარი. პატოზიას და აი ეს ყველაფერი, ხო? ეს ყველაფერი ძალადობრივ განაპირობა იმან, რომ პოლიტიკურად წარმატებული და პოლიტიკაში ვერ აჯობდეს და ამიტომ პირიქით პოლიტიკაში სასტიკად დამარცხდნენ და თვით კიდევ მეორე კონგრესმა აუწია გამსახურდიას დროშა, როგორც პირველი დამოუკიდებელი არჩევნებით დემოკრატიულ ხელისუფლებას. ამერიკა სულელია, არ იცოდა, ხო? მაგრამ ნუ შემდეგ აი ამ აგენტურის მეშვეობით უკვე მხოლოდ ძალისმიერი მეთოდებით შეიძლებოდა და ამან ეს კიდევ ერთი მარცხია, დღეს ისტორია, დღეს აცალმეთქულები წერენ, ხო? ეს ფაქტია, ამას ვერასოდეს ვერ გადაურინო. ამერიკის კონგრესმა აუწია ამიტომ და ამიტომ და ზუსტად გააკეთა ესა და ეს, ხო? ამას საწაუბრა, რაც არ ჭორები იგონონ და რაც უნდა თქვილები იძახონ. ხო, ეს არის დოკუმენტი, ეს არის ფაქტი. ამას მოვა, ზუსტად ამერიკის ისტორიაში ჩაწერენ, ხო? და წერია კიდევაც, ხო? იქ ვის როდის კონგრესმა რა დროშა აუწია, რატო აუწია? ამას აქ საქართველოში რაც არ უნდა ხო? ის სელობა ქონდა შევარნაძეს, ხო? და შემდგომ ხელისუფლებებს რომ ეს მიევიწყებინათ? არა. და ამიტომ დღევანდელი მასე ვილაპარაკო, მაგრამ დღევანდელ ხელმძღვანელობასაც ისე აგდებული დამოკიდებულება პოლიტიკაში დღევანდელობაში არ გადავართ, ის იყო მნიშვნელოვანი და იმას რომ კარგად შევისწავლით და კარგად დავინახავთ. ხო? უფრო კარგად გავანალიზებთ დღეს ახდება რა. იცოდე ჩვენი ისტორია. რა თქმა უნდა. რა თქმა უნდა და ბატონო პაატა, მაშინ მოდით რომ მნიშვნელობა იმ ფაქტის, იმ გრანდიოზული მოვლენის, რაც იყო 1990 წლის 28 ოქტომბერს, ისტორიული მნიშვნელობა. რა ისტორიული მნიშვნელობისა არის ეს ფაქტი? ჩვენ ფინალისკენ მივდივართ, ხო? მოსვავთ და ამიტომ რეკლამა, გაცრავოთ და ძვირფასო მეგობრებო, რეკლამა ეთერში და ცოტა ხანში დაგიბრუნდებით და გავაგრძელებთ საუბარს. PKTV.GE-ის რედაქცია გადავიდა ქალაქ რუსთავში, რუსთაველის ქუჩა 30-ა, ეგრეთ წოდებული ქიმიკოსების კულტურის სახლის შენობაში პირველ სართულზე. დაგვიკავშირდით ცხელი ხაზი 032 2 18 25 19 577 40 83 82 568 98 36 63. ჩვენი ელექტრონული მისამართია info@pktv.GE. პრესკავკასია mail.ru ქვედატირით. Facebook-ის მისამართი პრესკავკასია.GE და PKTV. დავბრუნდით პირდაპირ ეთერში ძვირფასო მეგობრებო. და ბატონო პაატა გავაგრძელოთ საუბარი, ჩვენ უკვე საუბრობდით მოვლენის ისტორიულ ფასებაზე და მნიშვნელობაზე საქართველოს უახლოეს ისტორიაში. მე რეკლამამდე დავიწყეს ოთხშორის ადრე შევეხეთ და გავაგრძელებ ახლა ძვირფასო მაყურებლები. ისტორია გარკვეული პერიოდი რაც და როგორც არ უნდა იყოს, ის როგორც არ უნდა უნდოდეს. ხო?
კონიუნქტურას, სხვა ხელისუფლებას, ისტორიას მაინც ვერ გადააკეთებენ და ვერ შექმნიან, იმიტომ რომ 70 წელიწადი საბჭოთა ისტორია სუტყუილებზე იყო და ერთ დღეს 28 ოქტომბერს დაესვა წერტილი. აი, ამით იმის თქმა მინდა რომ თუ დღესაც არ არის ყველაფერი სწორად შეფასებული და დაწერილი, ეს კონიუნქტურის და მთავრობების ბრალია, მაგრამ ისტორია ძალიან ფართო დიდი ცნებაა და ზუსტი მეცნიერებაც არის თავისი ფაქტებით. აი ამ ფაქტებს და ამ თარიღს და ამ წელს ვერ წაშლი. აქ რო წაიშალოს, ვერ წაშლი უკრაინის მიერ საქართველოს დამოუკიდებლობის აღიარებას, კირგიზეთის, სხვა თურქეთის, ხო? ეს იმათ ისტორიაშია და იქ ყველგან არის დოკუმენტირებული. თუ ამერიკის დამოუკიდებლობის ცნობა, რომ ისე კი ასვეს, რომ კაი ბიჭია და საერთოდ არა, როდესაც ის იღებს გადაწყვეტილებას, ის თავისი პარლამენტთან შეთანხმებით, კონგრესთან შეთანხმებით და პრეზიდენტებთან შეთანხმებით. ეს იქაური ისტორია, იქ არის მასალები. აქ შევადარდა მაგის ლეკვება, რაც არ უნდა ჭოჭოლები და სისულელები იგონოდა. ის წერო ამ ფაქტებს იქ არის შეფასებული. ქართველი ხალხის ხო, გულშია დარჩენილი ჩვენ ემოციები გასაგებია, მაგრამ იმ დოკუმენტებს და მასალებს რას უზავთ, ხო? რომელსაც ჩამოყალიბებულია, აი პირველი მრავალპარტიული არჩევნების ჩატარების და მასში გამარჯვების, დემოკრატიული სახელმწიფოს მშენებლობის, დამოუკიდებელი სახელმწიფოს მშენებლობის ამას შევარდნაძე აშენებდა და ამას ველგამსახურდია მიაღწია და 28 წლის ოქტომბრის საპარლამენტო არჩევნებმა მიაღწია. ამას ვერსად ვერ წავუხვალ. როგორც 25 წელიწადი ამას ემძვია და ამის მოსპობა უნდა. ესეთი ძლიერი პასპორტი შეიქმნა და რატო? მსოფლიოს აღიარებულია. ეხლა ამას რაც კიდე არის, ხო? რა გამოდის, რომ ამერიკის კონგრესმა და სახელმწიფომ არ იცოდა გამსახურდია დიქტატორი იყო თუ არა? ხო, არა, ნუ წარმოიდგინეთ რა. ან თურქეთის პრეზიდენტმა არ იცოდა, ხო? და ყველა იმ ქვეყნებმა, რომელმაც 28 ქვეყანა აღიარა. აი, ზუსტად იმ დროს, რატო? იმიტომ რომ მათ შექმნეს ეს პასპორტი. მათ ხარი დაუჭირეს გამსახურდიას. ხედავ ხალხო, ეს არის რამხელა მნიშვნელოვანი და რამხელა ისტორიული ნაბიჯი. ეს რომ არ ყოფილიყო და ზიანდის არჩევნები არ ჩაეტარებინა, შემდეგ რეფერენდუმი და გამარჯვებისთვის არ მიაღწია, მას არავინ არ ცნობდა და არ კონგრესის არც დაელაპარაკებოდა. გამიგეთ დაუკვირდით, აი ძალიან გთხოვთ შემოყურებულ ამას მიაქციეთ ყურადღება, როგორც და კიდევ მეორე, როგორც არ უნდა ეცადონ, ხო? ამას სოფლიო ისტორიიდან ვეღარ წაშლიან. არა მარტო საქართველოში, რაც არ უნდა ეცადონ, ხო? ეს არის ფაქტი და აი ამ ფაქტს აქვს ძალიან დიდი მნიშვნელობა. ჩვენი ისტორიის კიდე გავიმეორებ, რომ ჩვენი საქართველოს ისტორიის დამოუკიდებელი სახელმწიფოს შექმნას დაედო საფუძველი. თუმცა ეს არის გაგრძელება 18-21 წლების საქართველოსი, მაგრამ 70 წლის გამოტოვებული პერიოდის შემდეგ იწყება ახალი დამოუკიდებელი სახელმწიფოს შენებლობა. აი ამ შენებლობაში შეუშალეს გამსახურდიას ხელი, შეუშალეს იმიტომ, რომ პოლიტიკურად ყველაფრით გამარჯვებული იყო და მართლაც ნელ-ნელა ქართველი ხალხის ნებით ყველას ერთმანეთის აი სიყვარულით რაც ჩაშალა და დაანგრია ზუსტად შევანაძის სისხლიანმა რეჟიმმა და რუსეთის სპეცსამსახურებმა, რომ აი ამით დაწყებულიყო ძალიან გაგვიჭირდებოდა. ეს მაგრამ იმაზე მეტი არ გაგვიჭირდებოდა, რაც უშექობა, უდენობა, უპურობა, ჩვენი ფულები ხალხო აიღეს და ჩამოგვართვეს. ჯიბიდან ამოგვიხეს, ამაზე კაცი ხმას არის, პასუხს არავინ არ ითხოვს, არც მიშასთავობა არ ითხოვდა და არც ესენი, ხო? როგორ შეიძლება ეს? ეს ჩვენი ფული იყო, ჩვენი ყველაფერი, ყველას შერჩათ, სამწუხაროდ ესეა. და აი ეს ძარცვა და გლეჯვა და უბედურება ამაზე მეტი რა უნდა ყოფილიყო, რაც ვერ ხალხი დაიხოცა, აფხაზეთში დავკარგეთ, სამაჩაბლო დავკარგეთ. და ამდენი ხალხის დახოცვა, ამის ზვიადის დროს ეს გამორიცხული იყო. ამიტომ მოიცნეს და ამიტომ მოკლეს. ხედავთ, აი იმ როგორ ებრძვიან იმ არჩევნების ისტორიას და იმის ისტორიულობას, იმიტომ რომ იქ ჩას ყველაფერი ის იყო გზა, რომელიც სწორი იყო და აი ამ გზის წინააღმდეგ წავიდნენ და ეს გამარჯვება უნდათ გაიუფასურებინათ. და კიდევ ამბობ, ჩვენ
რომ სულ ამოგწყვიტონ და საქართველოს სულ აიარსებობს. სოფლიო ისტორიაში, იმ ქვეყნების ისტორიაში მაინც დარჩება, რომ იქ საქართველოში იყო პრეზიდენტი, რომელსაც კონგრესმა დროში აუწია. იქ იყო სახელმწიფო, რომელიც ცნეს დამოუკიდებლად და აღიარეს უდიდესმა ქვეყნებმა სოფლიოს. ხო? ფინეთმა, ამერიკამ, ევროპის ქვეყნებმა, აზიის ქვეყნებმა. ხედავთ? ნიშნულობა ხდებით? ეს არის არა რაღაცა ვიწრო საბჭოთა კავშირის დაშლა და საკანონო, არამედ სოფლიო ისტორიის მონაკვეთია. ამას რას უზამენ? ვერაფერს. და ეს ყველაფერი დამსახურება 28 ოქტომბრის სრულად გამსახურდია ხელმძღვანელობით ჩატარებული არჩევნების. რა თქმა უნდა, დიდი მადლობა. მადლობთ ყურადღებისათვის, მადლობთ. დიდი მადლობა ბატონო პაატა, დიდი მადლობა. ძვირფასო მეგობრებო, შეგახსენებთ, რომ ეთერში იყო ინტერნეტ მედია ჰოლდინგი PKTV.GE-ის გადაცემა პოლიტიკა და სამართალი. მე გახლავართ ამ გადაცემის ავტორი და წამყვანი ბიძინა მესხი. ჩვენ დღევანდელი გადაცემის თემა კიდევ ერთხელ ვამბობ, რომ იყო 1990 წლის 28 ოქტომბრის პირველი მრავალპარტიული არჩევნები, მისი ისტორიული მნიშვნელობა, როლი და გემშვიდობებით, როგორც ყოველთვის, ინტერნეტ ტელევიზია PKTV-ს დევიზით, ჩვენ მოვდივართ, მომავალი ჩვენია.